მოკლედ ბიჭო რო ამბობ რომ მაგას აკეთებს რომ საერთოდ მოაშოროს, ევროპაზე აღარ არის საუბარი, მთელ ცივილიზებულ სამყაროს მოაშოროს საქართველომ, ქართულმა ჭირმა. ეს არის ქართული გონორეა, აი რა სიფილისია რა საქართველოსი, აი ეს ქართული კოშმარი, რაც დღეს საქართველოს ხელისუფლებაში ყრია. რო ვამბობ რომ ყველაფერს აკეთებენ რომ ცივილიზებულ სამყაროს მოაშოროს, ხო? არა, ჯერ კიდევ ვერ დარწმუნდებიან, ახლა ძალიან დაავადებული ქოციზმით ხალხი რა, არ დაიჯერებს მაინც. აი ახალი სისტემის, განათლების სისტემის მიხედვით ეგ დიპლომები იცი რაშიც კი არ გამოდგება, აი ტრაქში გაიკეთე ეგ შენი დიპლომი, მაგისთვისაც აღარ ივარდებს. გაიგე? აი ეგეთი ამბავია რა. აი ახლა იჯექით აი ეს პირწავარდნილი ქოცები და ემზადეთ რუსების მოსამსახურეობისთვის. ასე იქნება. უწელეთ ელარჯი.